ეს თქვა იესომ და თავის მოწაფეებთან ერთად კედრონის ხევს გაღმა გავიდა, სადაც ბაღი იყო, რომელშიც შევიდა თვითონ და მისი მოწაფეები. There was a garden in that place, and Jesus and his disciples went in. Judas, the traitor. მისმა გამცემმა იუდამაც იცოდა ეს ადგილი, რადგან იესო და მისი მოწაფეები ხშირად იკრიბებოდნენ იქ. იუდამ კი წაიყვანა რომაელთა რაზმი და მღვდელ მთავართა და ფარისეველთაგან გამოგზავნილი მსახურნი და მივიდნენ იქ ლამპრებით, ჩირაღდნებითა და იარაღით. იესო მიცოდა რა ყველაფერი, რაც მოელოდა. გამოვიდა და უთხრა მათ: ვის ეძებთ? მიუგეს მას. იესო ნაზარეველს. მისი გამცემი იუდაც მათთან იდგა. უთხრა მათ: მე ვარ. როდესაც უთხრა: მე ვარო, დაიხიეს უკან და მიწაზე დაემხნენ. კვლავ კითხა მათ: ვის ეძებთ? მათ უთხრეს: იესო ნაზარეველს. მიუგო იესომ: გითხარით, მე ვარ მეთქი. მე თუ მეძებთ ესენი გაუშვით, წავიდნენ. რათა აღსრულდეს მისი ნათქვამი სიტყვა: ვინც შენ მომეცი, მათგან არავინ დამიღუპავს. სიმონ პეტრეს კი მახვილი ჰქონდა. იშიშვლა, დასხო მდელთავრის მონას და მარჯვენა ყური ჩაათავა. მონას მალქოზი ერქვა, მაგრამ იესომ უთხრა პეტრეს: ჩააგე მახვილი ქარქაში, თუ თუ არ უნდა შევსვა სასმისი, რომელიც მამა მომცა. მაშინ რაზმმა, ათასის თავმა და იუდებელთა მსახურებმა შეიპყრეს იესო და შეკრეს. პირველად ანასთან წაიყვანეს. ის იყო სიმამრი, კაიაფასი, რომელიც მღვდელმთავრობდა იმ წელიწადს. ეს ის კაიაფა იყო, რომელმაც იუდეველებს ურჩია: უმჯობესი ერთი კაცი მოკვდეს ხალხისთვისო. იესოს მიყვებოდნენ სიმონ პეტრე და სხვა მოწაფე. ის მოწაფე მღვდელმთავრის ნაცნობი იყო და იესოსთან ერთად მღვდელმთავრის ეზოში შევიდა. პეტრე კი კარს გარეთ იდგა. შემდეგ სხვა მოწაფე მღვდელმთავრის ნაცნობი გამოვიდა, გადაულაპარაკა მეკარე ხალს და პეტრე შეიყვანა. აქ მხევალმა მეკარემ უთხრა პეტრეს: განაშენც იმ კაცის მოწაფეთაგანი არა ხარ? უთხრა მან: არა ვარ. იდგნენ მონები და მსახურნი და ნაკოჩხლები გაეღვიებინათ, ვინაიდან ციოდა და თფებოდნენ. პეტრეც მათთან იდგა და თფებოდა. მღვდელმთავარმა ჰკითხა იესოს მის მოწაფეებზე და მის მოზღვრებაზე. მიუგო მას იესო: მიაშკარად ველაპარაკებოდი წუთისოფელს და მუდამ ვასწავლიდი სინაგოგასა და ტაძარში, სადაც ყველა იუდეველი იკრიბება. ფარულად არაფერი არ მილაპარაკნი. მე რას მეკითხები? კითხე მსმენელებს, რას ველაპარაკებოდი მათ. აჰა, მათ იციან, რასაც ვამბობდი. ამ სიტყვებს რომ ამბობდა, ერთმა იქ მდგომმა მსახურმა გაარტყა იესოს და უთხრა: ასე პასუხობ მღვდელმთავარს. მიუგო იესომ: თუ ცუდად ვთქვი, დამიმოწმე ცუდის შესახებ, და თუ კარგად, რა დამწე. ანამ შებოჭილი გაგზავნა იგი მღვდელმთავარ კაიაფასთან.
priest. Simon Petre კი იდგა და თვებოდა. უთხრეს: შენც მისი მოწაფეთაგანი არა ხარ? უარყო და თქვა: არა ვარ. But Peter denied it. One of the high priest's slaves. მოდელ თავრის ერთმა მონათაგანმა პეტრემ რომ ყური ჩამოათალა იმის ნათესავმა უთხრა: განა მასთან ერთად არ გნახე ბაღში? პეტრემ კულა უარყო და მყისვე მამალმა. And at once a rooster crowed. კაიაფას გან იესო პრეტორიაში წაიყვანეს. ადრე იყო და პრეტორიაში არ შესულა, რათა არ გაუწმინდურებულიყვნენ, რომ პასექის ჭამა შეძლებოდათ. გამოვიდა პილატე მათთან გარეთ და თქვა: რა ბრალს აძლევთ ამ კაცს? მიუგეს და უთხრეს: ეს რომ ბოროტის მოქმედი არ იყოს, არ გადმოგცემდით. უთხრა მათ პილატემ: აი პანეთ ქვეთა და მსჯავრი დაზე თქვენი რჯულის მიხედვით. უთხეს მას იუდეველებმა: ჩვენ ნება არა გვაქვს ვინმე მოკლას. და დაახსოვდეს იესოს სიტყვა, რომელიც თქვა იმის მისანიშნებლად, თუ როგორი სიკვდილით უნდა მომხდარიყო. პილატე კვლავ შევიდა პრეტორიაში. იესოს მოუხმო და უთხრა: შენ ხარ იუდეველთა მეფე? მიუგო იესომ: შენი თამბობ ამას თუ სხვებმა გითხრეს ჩემს? მიუგო პილატემ: განა მე იუდეველი ვარ? შენმა ერმა და მუდელთავრემა გადმომცე შენი თამბობი. რა ჩაიდინე? მიუგო იესომ: ჩემი სამეფო არ არის ამ წუთისოფლისა. ჩემი სამეფო რომ ამ წუთისოფლისა ყოფილიყო, მაშინ ჩემი მსახურნი იბრძოლებდნენ, რომ იუდეველებს ხელში არ ჩავარდნოთ. არა, ჩემი სამეფო არ არის ზაქაო. უთხრა მას პილატემ: ესე იგი მეფე ხარ? მიუგო იესო: შენ ამბობ რომ მეფე ვარ. მე იმიტომ დავიბადე და იმიტომ მოვედი წუთისოფელში, რომ ჭეშმარიტება დამემოწმებინა. ყველა ვინ ჭეშმარიტებიდანაა, ისმენს ჩემს ხმას. უთხრა მას პილატემ: რა არის ჭეშმარიტება? ეს რომ თქვა, კვლავ გამოვიდა იუდეველებთან და უთხრა მათ: ვერავით არ დანაშაულს ვერ პოულობ მასში. ხომ გაქვს შეუძლება რომ პასექს ერთი გაგინ თავისუფლოთ? გსურთ რომ გაგინ თავისუფლოთ იუდეველთა მეფე? მაშინ კვლავ აყვირდნენ და თქვეს: ბარაბა კი ავაზაკი იყო. მაშინ წაიყვანა პილატე იესო და გააშოლტვინა. ჯარისკაცებმა ეკლის გვირგვინი დაწლეს და თავზე დაადგეს და ძოწეული მოასხეს. მიდიოდნენ მასთან და ეუბნებოდნენ: გიხაროდეს იუდეველთა მეფე. და სახეში სცემდნენ. კვლავ გამოვიდა პილატე გარეთ და უთხრა მათ: აჰა, მე გამომყავს იგი თქვენთან, რათა იცოდეთ, რომ ვერავით არ დანაშაულს ვერ პოულობ მასში. მაშინ იესო გამოვიდა გარეთ, ეკლის გვირგვინით და ძოწეულით შემოსილი და უთხრა მათ პილატემ: აჰა, კაცი,
როდესაც იხილეს იგი მღვდელმთავრებმა და მსახურებმა იხვირეს. ხამათ პილატემ. თავად წაიყვანე და ჯვარს ასვით, ვინაიდან მე ვერ პოულობ მასი დანაშაულს. მიუგეს სიუდეველებმა. ჩვენ გვაქვს რჯული და ჩვენი რჯულის მიხედვით იგი უნდა მოკვდეს, ვინაიდან თავის გიზეთ გაიხადა. ეს სიტყვა რომ მოისმინა პილატემ უფრო შეშინდა. ლავ შევიდა პრეტორიაში და უთხრა იესოს: „საიდან ხარ?“ მაგრამ იესომ პასუხი არ გასცა. უთხრა მას პილატემ: „მე არ მცემხმას. განა არისი რომ ხელმწიფება მაქვს ეს ჯვარც მასზე.“ მიუგო იესომ: „არავითარი ხელმწიფება არ გექნებოდა ჩემზე. მაღლიდან რომ არ მოგცემოთ. ამიტომ მას, ვინც ჩემი თავი გადმოგცა შენ, უფრო დიდი ცოდვა აქვს.“ ამის შემდეგ პილატე ცდილობდა მის გათავისუფლებას, მაგრამ იუდეველები აყვირდნენ და თქვეს: „თუ ამას გაათავისუფლებ, არა ხარ მეგობარი კეისრისა.“ რადგან ვინც მეფეთ ხდის თავს, კეისარს ეწინააღმდეგება. პილატემ რომ ეს სიტყვა მოისმინა, იესო გარეთ გაიყვანა და დაჯდა მსაჯულის ტახტზე. ადგილზე, რომელსაც ქვაფენილი ეწოდებოდა, ებრაულად კი გაბეთა. ასეკის პარასკევი იყო. იქნებოდა მე-6 საათი და უთხრა იუდეველებს: „აჰა, თქვენი მეფე!“ მათ კი იყვირეს: პილატემ უთხრა: „ვინი მეფე ვასვაჯვარს?“ მღვდელმთავრებმა უპასუხეს: „ჩვენ არ აკვავს მეფე კეისრის გარდა.“ მაშინ გადასცა იგი მათ ჯვარზე საცმელად და წაიყვანეს იესო. Ah.
წაიღო თავისი ჯვარი და გავიდა ადგილზე, რომელსაც ეწოდებოდა თხემე. ებრაულად კი გოლგოთა. იგი ჯვარს აცვეს იქ, მასთან ერთად აქეთ იქით ორი სხვა, შუაში კი იესო. პილატემ წარწერას დაწერა და ჯვარზე დაამაგრა. დაწერილი იყო: იესო ნაზარეველი, იუდეველთა მეფე. ბევრი იუდეველი კითხულობდა ამ წარწერას, რადგან იესოს ჯვარცმის სადგილი ახლოს იყო ქალაქთან და დაწერილი იყო ებრაულად, რომაულად და ბერძნულად. უთხრეს იუდეველმა მღვდელმთავრებმა პილატეს: უდაწერ იუდეველთა მეფე, არამედ რაც მან თქვა, იუდეველთა მეფე ვარო. მიუგო პილატემ: რაც დავწერე, დავწერე. ჯარისკაცებმა ჯვარს რომ აცვეს იესო, აიღეს მისი სამოსელი და გაყვეს ოთხ ნაწილად. თითოეულ ჯარისკაც შეხვდა თავისი წილი და კვართი. კვართი არ იყო შეკერილი, თავიდან ბოლომდე ნაქსოვი იყო. უთხრეს ერთმანეთს: ნუ დავხევთ, წილი ვყაროთ მასზე, ვნახოთ ვის შეხვდება. რათა აღსრულებულიყო წერილი: გაინაწილეს ჩემი სამოსელი და წილი ხარეს ჩემს ტანსაცმელს. ასე მოიქცნენ ჯარისკაცები. იესოს ჯვართან იდგნენ დედამისი, დედამისის და, მარიამ კლეოპასი და მარიამ მაგდალელი. იესომ დაინახა იქ მდგომი დედა და მოწაფე, რომელიც უყვარდა. უთხრა დედას: დედაკაცო, აჰა შენი ძე. შემდეგ მოწაფეს უთხრა: აჰა დედა შენი. და მოწაფემ მაშინვე თავისთან წაიყვანა იგი. ამის შემდეგ იცოდა რა იესომ, რომ უკვე დამთავრდა ყველაფერი. წერილი სახსასრულებლად თქვა: მწყური. იქ ძმრით სავსე ჭურჭელი იდგა. ძმრით გაჟღენთილი ღრუბელი წამოაცვეს უსუფს და პირთან მიუტანეს. როცა მიიღო ძმარი იესომ, თქვა: აღსრულდა. დახარა თავი და სული განუტევა. რა კი პარასკევი იყო, შაბათს გვამები რომ არ დარჩენილიყო, ის შაბათი კი დიდი დღე იყო. იუდეველებმა სთხოვეს პილატეს: წვივები დაემტრიათ მათთვის და ჩამოეხსნათ. მოვიდნენ ჯარისკაცები და მასთან ერთად ჯვარცმულებს წვივები დაუმტრიეს, ერთსაც და მეორესაც. იესოსთან მისულებმა, როცა დაინახეს, რომ უკვე მომკვდარიყო, აღარ დაუმტრიეს წვივები. მაგრამ ერთმა ჯარისკაცმა
შუბით გაუგმირა მას ფერდი. და მყისვე გადმოსკდა სისხლი და წყალი. მხივლმა დაადასტურა ეს და მისი მოწმობა ჭეშმარიტია. მან იცის, რომ ჭეშმარიტებას ამბობს, რათა თქვენ ირწმუნოთ, რადგან ეს მოხდა, რათა აღსრულებულიყო წერილი. მისი ძვალი არ შეიმუსრება. ასევე სხვა წერილიც ამბობს. შეხედავენ მას, რომელიც განგმირს. ამის შემდეგ იოსებ არიმათიელმა, რომელიც იესოს მოწაფე კი იყო, ოღონდ ფარულად, იუდეველთა შიშის გამო, სთხოვა პილატეს, რომ ჩამოეხსნა იესოს გვამი. პილატემ დართო ნება. მოვიდა იგი და ჩამოხსნა მისი გვამი. მოვიდა ნიკოდემოსიც. ერთხელ რომ ღამით მივიდა იესოსთან და მოუტანა 100 ლიტრა სმირნისა და ალოეს ნაზავი. აიღეს და შეახვიეს იესოს გვამი ტილოში, ნელსაცხებელთან ერთად, როგორც მიღებულია იუდეველთა შორის დამარხვისას. იმ ადგილას, სადაც ჯვარსაცვეს იგი, ბაღი იყო. ბაღში კი ახალი სამარხი, რომელშიც ჯერ არავინ ჩაესვენებინათ. იქ ჩაასვენეს იესო იუდეველთა პარასკევის გამო, რადგან ახლოს იყო სამარხი.